სოფელი ხრეითი რაჭის ქედის სამხრეთ კალთაზე მდებარეობს. გამოჩენილ მთამსვლელ დაძმა ჯაფარიძეების მშობლიური სოფელი ხრეითი კარსტული რელიეფით, მღვიმეებით, უძველესი ციხის ნანგრევებით და სხვა არაერთი საინტერესო ადგილითაა გამორჩეული, მათ შორისაა ტბა შემორევა. შემორევა სოფელ ხრეითის სამხრეთ ნაწილშია. ადგილი ხრეითის ყველაზე დაბალი წერტილია და ის ზღვის დონიდან 579 მეტრზე მდებარეობს. ტბას განსაკუთრებით ზაფხულში ადგილობრივთა ყურადღება არ აკლია, თუმცა იმისთვის, რომ სოფელი ხრეითი და ჭიათურა ტურისტებისთვის უფრო მიმზიდველი გახდეს, სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ აღნიშნული უნიკალური ტერიტორია ტურისტულ რუკაზე უნდა აღინიშნოს. ამ ტბის წარმოქმნაში, როგორც ჩანს, ერთდროულად მუშაობდა როგორც მიწის ძვრების ტექტონიკური მოძრაობების, ასევე მიმდებარე ტერიტორიის ჩაქცევები. ტბას რაც შეეხება, მოსახლეობაში არსებობს აზრი იმის შესახებ, რომ ტბა არის უძირო, მაგრამ სინამდვილეში ყველა ტბას აქვს თავისი ძირი და ამ ტბას დაახლოებით 20 მეტრი აქვს სიღრმე. ახლა ჩვენ სადაც ვიყოფებით, ზუსტად ეს ადგილი არის ყველაზე ღრმა ადგილი 20 მეტრის სიღრმით. აღსანიშნავია ის, რომ ამ ტბაში შემოსვლისთვის უკვე რესურსი არსებობს, არსებობს ინვენტარიც და არსებობს ფაქტიურად ის, რაც ვიზიტორისთვის აუცილებელია ტბაში სეირნობისთვის თუ ტბაში უნიკალური ხედების დასათვალიერებლად. ასევე საინტერესო იქნება და მე მგონი არაფერს პრობლემას არ წარმოადგენს ზამთარშიც ჩამოსვლა აქ. ზამთრის ტბაც ფიქრობ საინტერესო იქნება. შემორევას ტბა გვიხმობს და გველოდება. ჭიათურაში არსებული საინტერესო ადგილების პოპულარიზაციისთვის წინ გადადგმული ნაბიჯია ჭიათურაში ტურისტთა მომსახურების ცენტრის მოწყობა. სახელმწიფო პროექტ აწარმოეს საქართველოში ფარგლებში ადგილობრივმა ზურაბ მაჩიტიძემ. იდეა რეალობა დააქცია და დაფინანსებაც მიიღო. ბიზნეს წამოწყების განხორციელებისთვის მიკრომეწარმემ სწორედ შემორევას მიდამო აირჩია. ტურისტთა მომსახურების ცენტრი ნინოშვილის ქუჩაზე მოეწყობა. აქ განთავსდება ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომელიც ადგილობრივ თუ უცხოელ ტურისტებს ჭიათურის მუნიციპალიტეტში მოემსახურება. ჩავატარეთ პატარა ექსპედიცია ნავებით, გავშალეთ კარვები, დავათვალიერეთ ულამაზესი ბუნება. ეს ყველაფერი პოპულარიზაცია ტურისტული მომსახურებისათვის უცხოელების მიმართ, რათა უფრო წარმოსაჩენი იყოს ჩვენი რაიონის ტურისტული პოტენციალი. გავაცნოთ როგორც ადგილობრივებს, ასევე ჩამოსულ ტურისტებს. ჩვენი ოფისი უფრო კეთილმოწყობილი იქნება, სადაც საინფორმაციო ცენტრი განთავსდება და ტურისტებისთვის ხელმისაწვდომი იქნება ჭიათურის რაიონში სხვადასხვა ტურისტული მარშრუტები. ადგილზევე გავაცნოთ ვიდეო და ფოტო მასალებს. ვიდა ჩამოვაყალიბოთ ასევე ეკო ჯგუფები, ეკო ბანაკები, რომლითაც იმედია დაინტერესდებიან სკოლის მოსწავლეები და პატარაობიდანვე გვინდა შევაყაროთ ბუნება და იყვნენ ბუნების დამცველები, რათა შენარჩუნება უნდა ამ სილამაზეს. სახელმწიფო პროექტის დაფინანსებით შეძენილი ტურისტული ინფრასტრუქტურა მოხალისეთა ჯგუფმა შემორევას ტბაზე აიტანა. მათ გაშალეს კარვები და ტბაზე ნავით გაისეირნეს. ხრეითში იმყოფებოდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი გეოგრაფი გიორგი დვალაშვილი, ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები და ტურიზმის განყოფილების წარმომადგენლები. მათ ტურისტული ადგილები დაათვალიერეს და ტბაზე ახალი ინვენტარით პირველი ექსპედიციაც მოაწყვეს. მოგზაურობა შემორევას ტბაზე ტურისტული ადგილების პოპულარიზაციის მიზნით მოეწყო. ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი სოფლისათვის, გამომდინარე იქიდან, რომ სოფელ ხრეითს გააჩნია ტურიზმის დიდი პოტენციალი, რომელიც და ტურიზმის განვითარება ჩვენ სოფელში ხელს შეუწყობს უცხოელი ტურისტების მოზიდვას, ასევე საოჯახო სასტუმროების ინფრასტრუქტურის განვითარებას და სხვა მნიშვნელოვან შემოსავალს გაზრდის, ეკონომიკურ შემოსავალს გაზრდის ჩვენ სოფელში. აქედან გამომდინარე დღევანდელი მისიაც სწორედ აი მიზანს ემსახურება და ჩვენ ადგილობრივი მუნიციპალური ხელისუფლებაც, სოფლის ხელისუფლებაც, მეც მათ შორის დაინტერესებული ვართ იმისათვის, რომ ჩვენ სოფელში კიდევ უფრო მეტად განვითარდეს ტურიზმი. 2017 წლის აფხულისათვის ჩვენ ველოდებით უცხოელი ტურისტების შემოსვლას ჩვენ სოფელში, რაც ხელს შეუწყოს ჩვენი სოფლის პოპულარიზაციას და ჩვენ სოფელში ტურიზმის განვითარებას.
გეოგრაფმა გიორგი დვალაშვილმა ჭიათურის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრთან არსებულ ტურიზმის განყოფილებასთან და ტურიზმის განვითარებით დაინტერესებულ ჯგუფთან ერთად ახალი პროექტი წამოიწყო, რომელიც ჭიათურაში არსებული ტურისტული ადგილების პოპულარიზაციას გულისხმობს. პროექტში ჩართულია ჭიათურის საკრებულოს წევრი ვალერი კაპანაძე. ჩვენი მიზანია, გარდა იმისა, რომ დავისვენეთ, არის ისიც, რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ტურიზმის განვითარებას ჩვენს მუნიციპალიტეტში. ბოლოხანებში შეიმჩნევა ტურისტების ნაკადის ზრდა, მაგრამ სამწუხაროდ მუნიციპალიტეტი ვერ ხვდება მზად ტურისტებს საიმისოდ, რომ ღირსჯეროვანი მასპინძლობა გაუწიოს. ამ მიმართულებით ტურისტული ნაკადები უნდა გადამისამართეს, მოხდეს ამის ორიენტაცია. სამისოდ საჭირო არის საინფორმაციო ცენტრის მუშაობა, გამართული მუშაობა და იმ ინფორმაციის მოძიება და გადაცემა ამ საინფორმაციო ცენტრის მეშვეობით ტურისტებისთვის, რაც არსებობს. მუნიციპალიტეტს აქვს ძალიან ბევრი რესურსი, თქვათ, თუნდაც სპელეოტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, ლანდშაფტური ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, ალპინიზმის განვითარების თვალსაზრისით, მითუმეტეს, რომ ალპინიზმის ფუძემდებლები აქაურები არიან ხრეითის კვირნი ჯაფარიძეები. ხრეითის ღირსშესანიშნაობათაგანია ქვეციხე, რომელიც ზღვის დონიდან 660 მეტრზე მდებარეობს. აქ ყველა კლდესა თუ ტბას თავისი ლეგენდა აქვს. ხრეითის მკვიდრები ახლაც წვევიან წინაპართაგან გაგონილს, რომ თითქოს შემორევის ტბის სიღრმეში დღემდე ინახება იმერეთის მეფის სოლომონ მეორის საგანძური, რომელიც ერთ-ერთი შემოსევის დროს საგანგებოდ გადამალეს. ამ კონკრეტულ ციხესთან არის დაკავშირებული ის ლეგენდა, რომელიც ასევე უკავშირდება ჩვენს შემორევას ტბას. აი ამ ტერიტორიაზე ინახებოდა, როგორც ცნობილია, განძი, რომელიც შემოსევების დროს მეციხოვნეებმა, აქ ყოფმა იმდროინდელმა ქართველებმა გადაწყვიტეს, რომ უფრო მეტად დაცვის გამო, როგორც ლეგენდა გვიყვება, ჩაეძირათ აქედან ზუსტად 300 მეტრში მდებარე შემორევას ტბაში. ეს ლეგენდა რამდენად რეალურია, ეს სხვა თემა არის, მაგრამ თვითონ ეს ციხე, რომელიც საკმაოდ დიდ სივრცეზე და საკმაოდ კარგად შემაღლებულ ბუნებრივ კონცხზე არის წარმოდგენილი, ნამდვილად იყო დაკავშირებული ისტორიულად, პირდაპირ კავშირში იყო როგორც შემორევას ტბასთან, ასევე არის ლეგენდა იმის შესახებ, რომ აქედან ჩადიოდა გვირაბი, აქ მიედინება მდინარე ბუჯა და ბუჯასთანაც იყო ეს დაკავშირებული. ასევე ძალიან საინტერესო ფაქტი არის ის, რომ პირდაპირ არის მარიამწმინდის ტბაც და ასევე სალოცავიც ამ ტერიტორიაზე, მარიამწმინდას ტერიტორია, და აქვე ხრეითის ერთ-ერთ უბანს წარმოადგენს და ჩამოედინება მდინარე ქვასაინა, ესეთი ძალიან საინტერესო სახელებს ქონე ხეობა. აი ეს თაღიც ზუსტად არავინ არ იცის, ახლა ცნობილი ნამდვილად არ არის, რამდენი საუკუნის არის, მაგრამ ნამდვილად ჩანს, რომ აი ყოველი ზამთრის შემდეგ განიცდის გამოფიტვას, დაზიანებას და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი მოგვარდება. ბევრი გაიცნობს უცნობ ხრეიც ნაცნობი გარემოს ნახვის შემდეგ. პროექტის ფარგლებში ტურისტთა მომსახურების ცენტრის მოწყობასთან ერთად დაგეგმილია ეკობანაკების მოწყობაც. ცენტრი მომავალ სეზონზე დამსვენებლებს სრული მზადყოფნით ელოდება.